ხილად არ წაიქცე. ნუ დარბიხარ. გაოფლიანდები, ჩაიცვი, ანუ გაგიტყდება, ხო, გატყდეს რა მოხდა, გატყდეს. როგორ იყო თქვენი მოლოდინი ბავშვებთან დაკავშირებით და როგორი აღმოჩნდა რეალობა? აქამდე, ანუ სანამ შვილები მეყოლებოდა, თვითონ სამყაროსაც სხვანაირად ვუყურებდი. მე მივდიოდი ისეთ ადგილებში, სადაც ჩემს ვერ გავუშვებ. ვცდილობ, რომ ელემენტარული ტყუილიც არ უთხრა ბავშვს. საკუთარი თავის შესახებ რა გასწავლეს შვილებმა? თუ მე ჩემ თავში კარგად ვიქნები, ბავშვებთანაც კარგად ვიქნები. აი ამ გადმოსახედიდან თქვენს თავს თუნდაც აი იმ როლში და ალბათ ყველა იმ დედას, რომელიც ახლა ზუსტად ამ პროცესს გადის, თუ მისცემდით რაიმე რჩევას. არ არსებობს ადგილი, სადაც პრობლემა არ იქნება. თავარია აი ამ პრობლემას როგორ მივუდგებით და როგორ ვეცდებით ამის აღმოფხვრას და გამოსწორებას. აი დაახლოებით 15-20 წლის შემდეგ ერთი რჩევა რა იქნებოდა, რომელიც გინდათ რომ თქვენ შვილებს ყოველთვის ახსოვდეთ. ან რომ სჯეროდეთ საკუთარი თავის. მოგესალმებით, დღევანდელი აღზრდის პოდკასტში გვყავს განსაკუთრებული სტუმარი, უმშვენიერესი და უნიჭიერესი ანი ბებია, რომელიც დღეს მშობლის სტატუსით წარგვიდგება. ვისაუბრებთ რა გამოწვევების წინაშე დგას თანამედროვე მშობელი, რა არის ის მოლოდინი და რეალობა, რომელსაც მშობელი ეხება, ბუნებრივი და ხელოვნური კრიზისები, რომელიც ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე გვხვდება. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ღირებული შეხვედრა გველოდება ანისთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა და ჩემთვის დიდი პატივია ამ სივრცეში მადლობა რომ გვესტუმრეთ. ანი, დავიწყოთ თქვენი ბავშვობიდან. აი რამოდენიმე სიტყვით რომ გაგვიზიაროთ, როგორი ბავშვი იყავით თქვენ? მე ვიყავი ალბათ. აი რასაკიდან და ჩავთვალო ეგეც არ ვიცი ხა. რასაკიდან დავიწყო რომ შევაფასო როგორი. აი რომ შეაჯამო ბავშვობა, როგორი აი გაერთიანო. მოდი არ ვილაპარაკებ მინუსებზე და აი მინუსებს გადავაქცევ პლუსად და ვიტყვი რომ მქონდა დამოუკიდებელი ბავშვი. ანუ თავიდანვე ვისწავლე დამოუკიდებლობა, რაც ახლა ძალიან წამადგა, ასე რომ ვთქვათ. აი ეს მინუსები, რაც რაღაცა თუნდაც უყურადღებობა, თუნდაც მშობლის დეფიციტი რაც იყო, აი ყველაფერმა ჩამომაყალიბა უფრო დამოუკიდებელ ადამიანად. თუმცა იმასაც ამბობენ გამიგია, აი თუნდაც ზუზუთი კვებაზე, რომ მაგ დროს აი ვინც ლაქტაციის პერიოდი გაიარა ბავშვმა, უფრო დამოუკიდებლები არიან მომავალში, ვიდრე ვისაც არ აქვს გავლილი და ნუ ეს ვისაც უპირობო სიყვარული აქვს მიღებული და ხო უფრო დამოუკიდებლები არიანო, მაგრამ ნუ ჩემ შემთხვევაში ეს ჩემი მინუსი პლუსად გადაიქცა, ან მე გადავაქცია, არ ვიცი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მინუსებზე არ კონცენტრირდებით ჩვენს ბავშვობაში და რაღაცნაირად თითქოს ეს მადლიერება არ გვინდა დავკარგოთ ხომ მშობლების მიმართ და იმ გარემოს და ველის მიმართ, რომელშიც ვართ, მაინც შევეხოთ რაღაც საკითხებს. რა არის ის ქცევა, იმიტომ რომ მე გამახსენდა ესეთი რაღაცა, როდესაც ჩემ შულს უკრძალა ისეთ რამეს, რასაც მე ვაკეთებდი. ვთქვათ სოფელში, სადაც ჩემი შვილიც ჩამოდის ახლა დასასვენებლად, მე მივდიოდი ისეთ ადგილებში, სადაც ჩემ შულს ვერ გავუშვებ. ხო და აი ხო არის ისეთი ქცევა, ან ისეთი გამოცდილება, რომლის გამოც დღეს თქვენ შულს სტუქსავთ და თქვენ ამას აკეთებდით. რა იყო ეს? აი მსგავსი რამ მე არ მაქვს, რა პირიქით სუის მაქვს, რომ აძრომა უნდა რაღაცაზე აძურეს და იქ რაღაცა თუნდაც შეიძლება თუ რაღაცას ვამბობ, მაგრამ ძირს დავარდნილიც შეჭამოს, ანუ ეს პირიქით, მაგრამ აი ერთადერთი ტყუილი არ მინდა რომ ვუთხრა ჩემ ბავშვებს და ალბათ იქიდან გამომდინარეობს, რომ სოფელში რომ ვიყავი ხოლმე 3 თვით რომ გვიშვებდნენ მშობლები, პატარა ვიყავი და ძალიან მინდოდა დედაჩემი და ბებიაჩემი ყოველ დღე მივყავდი ავტობუსის გაჩერებაზე თბილისიდან რო ჩამოდიოდნენ და ესე ყოველ დღე ველოდებოდით და ვუყურებდი ადამიანები როგორ ჩამოდიოდნენ და მე რო დედას ველოდებოდი და აი ეს მოლოდინი და აი რამხელა სტრესი მაქვს გადატანილი და ანუ უფრო აი ესე ტყუილში არ ვცდილობ რომ ელემენტარული ტყუილიც არ უთხრა ბავშვს. ანი აი თუ არის მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ფილტრავთ რაღაც ქცევებს და რაღაც დღეს უფრო ხელმისაწვდომია ფსიქოგანათლება, მეტიც სულ ვამბობთ რომ
ну ჩვენი მშობლები არ ქონდათ ამ ხელა შესაძლებლობა და ისინი რა საჭიროებებსაც გვიკმაყოფილებდნენ იმისთვისაც ძალიან მადლიერები ვართ. მაინც არის რაღაცა ქცევები და რაღაცა ჩვევები ან სიტყვები, რომელიც აი მივხვდი რომ ეს არის დედაჩემის. მამის ხო? თუ გახსენდებათ ეგეთი გამოცდილება, რომ გრძნობთ რა ეს დედის გავლენაა, ჩემი აღზრდის გავლენა დღეს. კი, მაგრამ აი სულ მაგაში აი სულ ჭიდაობ რა და სულ ვებრძვი მაგას, რომ როგორც კი რაღაცა ეგეთი წამოვა და ხვდები, რომ ეს ჩემი ნაზრები კი არ არის, უბრალოდ ჩაბეჭდილი, დაზეპირებული ფრაზა არის, რომ აი მაგალითად, არ ვიცი, ფრთხილად არ წაიქცე. ნუ დარბი ხარ. გაოფლიანდები, ჩაიცვი, ანუ გაგიტყდება, გაგიბარდება, ხო, გატყდეს რა მოხდა, გატყდეს. ხო. არის კი ეგეთ რაღაცები. ხო, რომელიც თეორიულად ვიცით, მაგრამ უნარში რომ გადმოვიდეს, ამას ჭირდება დრო. მეტი ფიქრი. კი, ერთი ინტერვიუ გამახსენდა ახლა თქვენი, სადაც თქვენ საუბრობთ, რომ აი მივიღე ესეთი ინფორმაცია, რომ არ უნდა იყოს წესებში, რომ არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ცოტა აგრესიული სიტყვები და კარგია თუ არის ესეთი მისაღები ფრაზები, სადაც წესები არის შესაძლებელია ეს, თქვათ ხო, აი იგივე, როდესაც მშობლის აკრძალვებს ვეხებით, ან პედაგოგის არ აქვს მნიშვნელობა, სულ ვამბობთ, რომ გაიგო, რომ ესე არ უნდა გააკეთოს, მაგრამ ზოგჯერ არ იცის როგორ უნდა გააკეთოს, ხო? ანუ ფრთხილად სხვა სიტყვა და არ გაგიტყდეს სხვა სიტყვა, ხო? აი იქ თქვენ საუბრობთ, რომ უნდა რაღაცნაირად დავნერგო ეს წესები და თუ გაქვთ რაიმე ესეთი წესი, სადაც ეს შეძელით. სამწუხაროდ ესე წესებად ეს ჯერ ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ მე თვითონ არ ვარ მზად მაგ ყველაფრისთვის და პირველი მაგალითი მე და ბავშვების მამა უნდა იყოს ამ შემთხვევაში და ვერ, თუმცა ყოველთვის ვცდილობ რაღაცაზე თუ არას ვეუბნები, არათი არ ვეუბნები და ავუხსნა. და მე თუ გინდა გაკეთე. აი მაგალითად რაღაც ისეთ სახიფათო რაღაცას აკეთებს, ხო, ვეუბნები. შეიძლება დაგაზღვიო? იმიტომ რომ თუ არ დაგაზღვევ, შეიძლება რომ ჩამოვარ და გეტკინოს ძალიან, მზად იყავი ამისთვის. თუ მეტყვის რომ არ დამაზღვევ, არ ვასღვევ. და ვუშვებ, იმიტომ რომ ვამზადებ, რომ თუ რაღაცა მოხდა, შეიძლება იტკინოს. რაც უნდა გააკეთოს. იმიტომ რომ უნდა ეტკინოს. და რამდენად მარტივია ეს რომ ამას გაუმკლავდეს მშობელი, იმიტომ რომ ეს ძალიან რთულია, მასზე მეტად დედას ტკივა. კი, ძალიან რთულია, მაგრამ ნუ გასაკეთებელია. აბა რისთვის ვართ მშობლები? ხო. ჩვენი გასაკეთებელია. ანი, თქვენ ესეთი ცნობილი სახე ხართ და ხშირად არის რომ თქვენი ცხოვრების დეტალები არის გაზიარებული სურვილის მიუხედავად, ხო? და გაიარეთ საკმაოდ საინტერესო გამოცდილებები და როგორი აი პირველადი წყვილი არის წყვილი, რომელსაც ვამბობთ რომ ძალიან ეფექტური, ძალიან ჯანსაღი, ძალიან პოზიტიური შინაარსები და ემოციები მოდის და მე ამ წვილის ისტორია იხუნძლება გამოცდილებებით, ბავშვებით, კრიზისებით, რომელსაც ველოდებით და ამ კრიზისების მოლოდინი და რეალობაც შეიძლება განსხვავდებოდეს, ხო? კრიზისი, რომელსაც არ ველოდებით და კიდევ უფრო მძიმეა. როგორ იყო თქვენი მოლოდინი ბავშვებთან დაკავშირებით და როგორი აღმოჩნდა რეალობა? იცით რა არის, აი მაგალითად მე თითქმის უმეტესი რამ რაც ვიცი, მასწავლა მშობლობამ. აქამდე, ანუ სანამ შვილები მეყოლებოდა, თვითონ სამყაროსაც სხვანაირად ვუყურებდი. და პირველ რიგში მადლიერი ვარ იმითი, რომ ვარ მშობელი და ვფიქრობ, რომ მშობლობამ და ჩემო შვილებმა გადამაქციეს ისეთ ადამიანად, ანუ სხვა ჭრილით ვუყურებ უკვე ყველაფერს. მაგრამ აი ძალიან შიში მქონდა, არ მინდოდა შვილების გაჩენა იქამდე სანამ მე მაგალითად არ ვიქნებოდი მატერიალურად მზად, არ მინდოდა რომ რაღაცნაირად დამოკიდებული ყოფილიყავი მეუღლეზე, ფინანსურად თუნდაც. აი ეს რაღაც ისინი მქონდა რა, რაც ჩემი აზრით ეხა ვხვდები რომ
ცოტათი გადამეტებული არის. და აი ეს პროტესტები მქონდა, რომ გავაჩინე ბავშვები და არ უმუშაობდი და ფინანსურად თუნდაც მე ვერ ვყიდულობდი ბავშვს საფენი იქნებოდა თუ რაღაცა, ეს ძალიან მაწუხებდა. ესეც ალბათ არ ვიცი რა არის, ამაზე ღრმად არ მიფიქრია, რა გამოცდილებიდან გამომდინარეობს ეს ჩემი ქცევა, თუმცა ახლა აღარ ვარ ესე. შიშები მქონდა, რომ ინფორმაცია არ მაქვს ბევრი და რა გავაკეთო, მაგალითად ბავშვი ცუდად გახდა. მით უმეტეს მაშინ, როცა არ საუბრობს ეს თვეები, აი ამაზე ვფიქრობ და ბავშვს როგორ უნდა მივხვდე, რომ ბავშვს რაღაც ტკივა. იმიტომ რომ ბავშვი ყველაფერზე ტირის, ხო? თავიდან შია ტირის, ტკივა ტირის, დედა უნდა ტირის. როგორ უნდა განვასხვაო? და ეს ძალიან მქონდა ეს შფოთები, აი ძალიან მქონდა მით უმეტეს ახალნამშობიარებზე გადაჭარბებულად. რაც მაგალითად მეორე შვილზე უკვე დაბალანსდა, იმიტომ რომ გამოცდილება მაინც მივიღე და უფრო მშვიდი ვიყავი. შფოთები და ეიფორია აღარ მქონდა და ეგრეა ალბათ რა პირველ შვილს სხვანაირად ვდგები, სწავლობ, მეორე სხვანაირად ვდგები და მესამე ჯერ არ ვიცი. ჯერ არ ვიცი მესამე. და აი ამ დროს ახლა უკვე აი ამ გადმოსახედიდან თქვენს თავს თუნდაც აი იმ როლში და ალბათ ყველა იმ დედას, რომელიც ახლა ზუსტად ამ პროცესს გადის, თუ მისცემდით რაიმე რჩევას ან რეკომენდაციას, ან გამხნევებდით რაიმით? ალბათ პირველი რჩევა იქნება ის, რომ ჩააყენონ თავიანთი თავები ბავშვის მდგომარეობაში, გაიხსენონ თავიანთი ბავშვობა, როგორ იქცეოდნენ, რა მოსწონდათ, რა არ მოსწონდათ. პირველ რიგში ეს უნდა იყოს და მეორე რიგში მიიღონ ინფორმაცია, მით უმეტეს, რომ ეხლა, ანუ მე რო ჯერი გავაჩინე არც პოდკასტები იყო, არაფერი არ იყო, ან წიგნი უნდა წაგეკითხა და იქიდან მიგიყო ინფორმაცია, ან უბრალოდ გამოცდილი ადამიანები, დედა იქნებოდა თუ ბებია იქნებოდა თუ მეზობელი, ანუ ესე უნდა მოგეძია ინფორმაცია და ეხლა არის იმის საშუალება, რომ უბრალოდ YouTube-ში ჩაწერო რა თემაც გაინტერესებს ბავშვთან მიმართებაში და ამოგიგდებს მასალას, ბევრს. ნუ ეს ცოტა კიდე მინუსი არის, რომ ეს ბევრს რო იგებ, მე რომ უნდა გავფილტრო, მაგრამ მაინც ხელმისაწვდომია, ხო, ხელმისაწვდომი არის და მიიღონ ინფორმაცია გზა და გზა ყველაფერზე, რომ იყვნენ მზად. და ალბათ აი ბებია და დედა და მხარდამჭერი გარემო ახსენეთ, ალბათ იმათაც ის რეკომენდაცია მივცეთ, რომ უბრალოდ კითხონ დედას რა უნდა სინამდვილეში, ხო? არა, მე რასაც ვფიქრობ, რომ შენ ახლა ეს გინდა, არამედ კითხვა დავსვათ რა გინდა, რა არის ახლა შენთვის ყველაზე სასურველი მისაღები. სამწუხაროდ ეგრე ვერ არის, აღონ ჩემი მშობლებიდან გამომდინარე არ ვამბობ ამას, იმიტომ რომ იყო თავიდან ეს მაგალითად აი ესეთი ფრაზები, რაც მე არ მომწონდა და ვუთითებდი რომ მეთქი გეხვეწებით ესე არ უთხრათ და ვუხსნიდი რომ იმიტომ რომ ასე და ცდილობთ რომ როგორია იმათვისაც ხა მაგალითად დედა ჩემისთვის 3 შვილი ყავს გაზრდილი, თუნდაც მიჩვეული არის ხო, ესეთი რაღაცა გაზრდის სტილს და იმან 2 დღეში შეცვალეს ყველაფერი, ხო, რთულია. მაგრამ წამომყვნენ ამაზე. მაგრამ არიან ბებია-ბაბუები, რომლებიც და თუნდაც ძიძები, რომლებსაც საერთოდ არ აინტერესებთ. და ეგ ძალიან ბევრი მშობლის რთული ამბავი არის, იმიტომ რომ ცდილობენ, რომ ანუ რაღაცა თავიანთი ხედვებით აღზარდონ ბავშვი და ამ დროს უხეშად ერევიან სხვა ადამიანები. და როდესაც დედა ესეთი სენსიტიურია და აი ამ რაღაცა კრიზისს გადის, მისთვის რამდენად რთულია, მე მახსენდება ერთი არაჩვეულებრივი დედიკო, რომელიც მართლა ძალიან ჯანსაღირებულებებით ზრდიდა და ზრდის თავის შვილს, რომელმაც ერთი ესე წუთით დაიჯერა, რომ ის არ იყო კარგი დედა. იმიტომ რომ გარემო იმდენად აწვდიდა ისეთ ინტროექტებს, რომელიც იყო მისთვის ესეთი შემზღუდველი. სხვადასხვა აი ეგ ქონდა ილოს, რომ ცუდი მამა და ამაზე ესე ხიად ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ვიმუშავე, რომ ეგ ამოიღო ტვინიდან და ან სარკეში ვახედებდი თავის ქმედებებზე ვუმახვილებდი ყურადღებას, რომ აი ნახე მეთქი შენ რო ესე აკეთებ, შენ რო ესე იქცევი, ეს არის ძალიან მაგარი, ანუ ვცდილობდი, რომ დადებითად მას მეკნა და ეს მოიშორა და ძალიან მიხარია.
Ani რო გაგვიზია რომ რა არის ის რაც სარკეში დაანახეთ ილოს და აი თუნდაც სხვამომებაც გაიგონ რომ კარგი მამები არიან. აი თუნდაც ის მას უფროს შვილებსთან მიმართებაში ქონდა ეს ჩაბეჭდილი. მაგრამ აი თუნდაც ის რომ ღამეებს ათენებდა ჩემთან ერთად და ხან მე ვათენებდი და ხან ილოათენებდა და ან კი არ მეხმარებოდა თავიდან ბოლომდე ჩართული იყო ბავშვის ამბავში. მშობლის ფუნქცია რაც არის იმას მიყვებოდა ბავშვს გრძნობდა. ეგ არის მნიშვნელოვანი, როცა გრძნობ ბავშვს ყველაფერს აკეთებ, რა იმიყვები რა. და ალბათ ეგ დავანახე, რომ მეთქი შენ რო ამას აკეთებ, ეს არ არის უბრალო ამბავი. ხო. და მე არ მეხმარები და შენ ხარ თანამონაწილე მამა და შენ ხარ მამა. აი ეგ. კი ბატონო. როგორები არიან რომ დაგვიხასიათოთ თქვენი შვილები და თუ გვანან ერთმანეთს? არ გვანან. განსხვავებული დამოუკიდებელი პიროვნებები არიან. დიახ. არ ვიცი, ხა უბრალოდ ვფიქრობ ჯერ. მე ვერ ვიტყვი რომ ხა ძალიან ჯიუტია თქო, მაგრამ აქ ეს თვისება ხო ცოტა სიჯიუტის, რაც ვფიქრობ რომ არ არის ცუდი. იმიტომ რომ დიახაც თავისი უნდა გაიტანოს. აი მაგალითად ფეხბურთია შეყვარებული 5 წლის არის 6-ის ხდება. არ არსებობს მისთვის ცუდი ამინდი. წვიმა, ქარი, ღამე, სიცხე, მზე. თუ იტყვის რომ უნდა წავიდეთ მამა და ვითამაშოთ, მიდიან და თამაშობენ და ეს მომწონს, ანუ აი რაღაცა თუ არ გამოსდის მაგალითად. ძალიან ბევრჯერ გააკეთებს, იქამდე გააკეთებს სანამ არ გამოიყვანს და ვფიქრობ რომ ეს სიჯიუტე არ ვიცი, ეგ სიჯიუტია, თუ სიჯიუტია მომწონს ეგეთი ჯიუტი თუ არის. პრინციპულობა შეგვიძლია დავაშვათ. ხო. აი ჩვენთან ურთიერთობაშიც არ დათმობს რაღაცას. თუ თავის თავს დააზიანებს ამითი, რა თქმა უნდა, სხვანაირად ჩავერევი და ვეცდები, რომ სხვანაირად ავუხსნა, მივახვედრო სხვანაირად, მაგრამ თუ უბრალოდ ის არის, რომ ეხა მე უბრალოდ დრო არ მაქვს, ან რაღაცა ჩემი თავიდან გამომდინარე ვაფასებ სიტუაციას და არა ბავშვიდან გამომდინარე, აი ამას როგორც კი მახვედრებს, ჩერდები. კი ბატონო, და მეთქი. და პატარას რაც შეეხება, პატარა არის, არ ვიცი, რაღაცა სიკეთის და სიყვარულის განსახიერება, დიდიც რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი რო უკვე დიდია. უკვე სხვა რაღაც ნიშან-თვისებები გამოდის და იმიტომ გავამახვილე, ხა აი ამ რაღაცა ძლიერ მხარეებს, სხვა ძლიერ მხარეებს უყურეთ. და ეს პატარა არის, არ ვიცი, აი მაგალითად ძალიან განიცადა ერთმა ბავშვმა რო დაარტყა და ნუ ჩვენ ვცდილობთ რომ ავუხსნათ რომ ჯერ სიტყვიერად უნდა მოაგვაროს როცა ვიღაცა დაარტყავს მაგრამ რო არ დაიჩაგროს სამწუხაროდ გვიწევს რომ სიტყვიერად თუ ვერ მოაგვარე მაშინ შენც უნდა დაარტყა ხელი იმიტომ რომ მაშინ დაიჩაგრები და არ მინდა რომ ჩემი შვილი დაჩაგრული იყოს და აი ამაზე ისე განიცადა რომ დარტყმა ცუდია და მე არ დავარტყავ და ისეთ ისტერიკაში ჩავარ და ორი შემთხვევა იყო ესეთი რომ მეთქი შენ რაც გინდა ის გააკეთე დედი თავარია მითხრა გამოუშვა ეს ყველაფერიც იმიტომ რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია აი მაგალითად გუშინ იყო ესეთი შემთხვევა რომ ფეხბურთს თამაშობდნენ ილო თამაშობდა ბავშვებთან ერთად და ილომ შეაქო სხვა ბავშვი აღარ მანამდე ჯერი მილიარდჯერ შეაქო და ერთხელ შეაქო სხვა ბავშვი და ეს ძალიან განიცადა ჯერი მაგრამ თქვა შენ რო იმას ყოჩახ უთხარიო და მე რო არ მითხარიო ეგ მეწყინაო და ამაზე გავბრესდიო და ეს რო თქვა უკვე ძალიან კარგია და იმიტომ რომ ხო ნდობა აქვს და გენდობა და ეიმედები. და აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება იმ ნაწილზე, რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის უამრავი მშობლის ამოცანა, როგორ მოიქცეს ბავშვი, რომელსაც ურტყავენ. ან მშობლები განსაკუთრებით მამებისგან ხშირად გაჟღერებულა, რომ არავის არ უნდა დააჩაგვრინო თავი, აუცილებლად უნდა შენი პოზიცია გამოხატო. ერთადერთი, რასაც ალბათ კიდევ დავამატებდი, არის ის, რომ მანამდე შეიძლება ბევრი ალტერნატიული ქცევა ჩავაშენოთ, ხო? ვთქვათ, იმიტომ რომ პირობითად
რაღაც თავისუფალ სივრცეში ბავშვი რომ დამეჯახა, ეს ავტომატურად არ ნიშნავს, რომ მას თავდასხმა ქონდა გამიზნული. შემთხვევით თუ სპეციალურად, ხო, აი თავდასხმა ქონდა გამიზნული, მაგრამ თუ ეს ინტროექტი ძალიან მცაფრია, რომ შენ არავინ არ უნდა დაგჩაგროს და შენ არავინ არ უნდა დაგჩაგროს, მე შეიძლება ნებისმიერი დაჯახება და შეხება აღვიქვა უკვე დაჩაგვრეთ. კი. ამიტომ ძალიან ღირებულია, რომ მშობლებმა იცოდნენ კიდევ რა ალტერნატიული ქცევები შეიძლება იყოს, რომ დააზუსტოს ინფორმაცია. თუ თავს ესხმის, თქვა შეიძლება ხელი დაუჭირო და უთხრა, რომ მეორედ არ გაბედო, იმიტომ რომ მეც მაქვს ძალა. ხო, ანუ დაზუსტებული ინფორმაციის შემდეგ უკვე ბუნებრივია, ხარს უჭერ იმ პოზიციას, რომ აუცილებლად მეორე ლოყაში შემომარტყა არ არის, გამოსავალი ამის რესურსი უბრალოდ არ გამოჩნია, მე თუ მაქვს, რა თქმა უნდა. კი ბატონო. კარგით. თქვენ კიდევ დავამატებდი. ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევები, როცა ბავშვი რაღაცას მეკითხება და პასუხი არ მაქვს. ან მაქვს, მაგრამ არ ვიცი მის გასაგებ ენაზე როგორ ავუხსნა, როგორ მივაწოდო ინფორმაცია და ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ მშობელს აქვს ეს კიდევ და თუ ვერ ახერხებენ თუნდაც თერაპევტთან სიარულს, ჯობია რომ მიიღონ ინფორმაცია, თუნდაც თქვენს პოდკასტებს მოусმინონ, YouTube-ზე არის მართლა ბევრი მასალა იმისი, რომ აი ამ კითხვებზე პასუხი გქონდეთ და ბავშვთან სწორი ენით ისაუბრო. და არ ვიციც კომპეტენცია ჩემი აზრით. რო თქვა რომ იცი რა ეს მე არ ვიცი. ხო. და მიმღებლობაც იზრდება, იმიტომ რომ თუნდაც ბავშვსაც რომ გქონდეს ეს განცდა რომ მე ყველაფერი არ უნდა ვიცოდე და დედა ჩემაც და მამა ჩემაც არ იციან რაღაც საკითხები და დააზუსტებენ და ესეთ ინფორმაციას მომიტანენ, ესეც ძალიან ღირებულია. თქვენ ისაუბრეთ რომ ჯიუტია ჩემი შვილი. აი თუ არის რაღაცა, სადაც მან არგუმენტირებულად მოდი ესე ვთქვათ მოგიგოთ რაღაცა ისეთი არგუმენტი გითხრათ სადაც ბევრჯერ ყოფილა მსგავსი რაღაცა ანუ არ სიამოვნებს ვიღაცასთან ურთიერთობა და ხო ცდილობ რა იმას შენთან მეგობრობა უნდა კარგი ადამიანია ну მე არ მინდა ამბობს მე არ მინდა მასთან მეგობრობა ხო და უნდა კი ბატონო შენი არჩევანია არ გინდა არის მეგობრო და მე გიხსნის ოღონდ ხა არ მინდა ყველაფრის თქმა გიხსნის რატო არ უნდა ხო და აქვს არგუმენტები და უნდა ეს არ მომწონს კი ანი თქვენ ესე დაყავით თქვენი ცხოვრება რომ ბავშვების მერე რაღაცნაირად შეიცვალა საკუთარი თავის შესახებ რა გასწავლეს შვილებმა საკუთარი თავის შესახებ ხა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ბოლო პერიოდში უკვე ქმედებაში გადამაქვს არის ის რომ აი მაგალითად უნდა მომწონდეს, მიყვარდეს ჩემი თავი, უნდა ვიყო რეალიზებული, უნდა მქონდეს ჩემი საქმე და თუ მე ჩემ თავში კარგად ვიქნები, ბავშვებთანაც კარგად ვიქნები. მეტყვი იყო პერიოდი რომ მე ურცუდად ვიყავი და მახსოვს რომ რაღაც გადაცემაში მიმიწვეს სტუმრად და ცოტა გამოვიპრანჭე, მაკიაჟი გავიკეთე და წითელი ტურცაცხლი მესვედა რომ დავბრუნდი მაშინ ნახეს ჯერიმ და ძალიან მოვეწონე რომ როგორ გიხდება წითელი პომადა და რა ლამაზი ხარ მე იყო მეორე შემთხვევა რაღაცა ყვავილებიანი კაბა მეცვა და როგორ გიხდება ეს კაბა და მანდ მივხვდი რომ თუნდაც როგორ გამოვიყურები თუნდაც მე რო რაღაც საქმეს ვაკეთებ და ამით მე კარგად ვგრძნობ თავს ის ბავშვზე აისახება და ამით ანუ ამან დამანახა რომ მე აი ესეც დამეხმარა რომ მე რაღაცა იმ დეპრესიაში რო ვიყავი და ვერაფერს ვერ ვაკეთებდი და სახში რო ვიჯექი აქედან ამოსულიყავი რომ აი ბავშვების გამო ის კი არა რომ ეხლა ბავშვებს სჭირდებათ ფინანსები თუნდაც ანუ ესეც რა თქმა უნდა იყო მაგრამ აი პირველ რიგში ის რომ მე უნდა ვიყო კარგად იმიტომ და ჯანმრთელობა მე რო ეხლა ჩემ ჯანმრთელობაზე ვფიქრობ და ვზრუნავ არის ჩემი შვილების დამსახურება იმიტომ რომ მინდა ვიყო ჯანმრთელი რომ ვიყო ჩემ შვილებთან დიახ და არა ესეთი მსხვერპლის პოზიციიდან რომ აი რა ვქნა აბა სხვა გზა არ არის რაღაც მაგედან გამონდა ეგ პერიოდიც მაგრამ მაგედან გამოვედი იმიტომ რომ აი რო დავინახე ბავშვებზე რომ აი თუნდაც მე ნელ-ნელა რო დავიწყე რაღაც ჩემი საქმე და რომ მივიდოდი თავიდან ძალიან მეშინო და არ მინდოდა არ ვიცი ეს ვაბრალებდი რომ
ბავშვებს ვჭირდები და ვერ დავტოვებ და მამამისთანაც არ ვტოვებდი ორ ბავშვს ერთად და ყველაფერს ისე ვაგვარებდი რომ ბაღში როცა იყვნენ აი დროის ამბავში და მე მივხვდი რომ დამშვიდდიანი ყველაფერი კარგად არის შენ თუ კარგად იქნები ბავშვებიც კარგად იქნებიან ხო, ბუნებრივია ეს პროცესი, ხო, რაღაცნაირად შერწყმულია ჯერ კიდევ დედაშვილი ამ პროცესში და შფოთვა გაქვს, რომ ჩემნაირად ვერავინ ვერ გრძნობს, შემნაირად ვერავინ ვერ ხედავს, იმ საჭიროებებს ისე დროულად ვერავინ ვერ დააკმაყოფილებს, როგორც მე და რაღაცნაირად ეს პროცესი ენერგია. აი, სხვათა შეზედებს ასევე გვაქვს უნდობლობა ნებისმიერი ადამიანის მიმართ, თუნდაც მამის მიმართ, რა, ამიტომ მეც მქონდა, რომ აი მაგალითად ორივე ბავშვი რო დავუტოვო, ვერ ვენდობი რა, იმიტომ რომ მეშინია, იმიტომ რომ მეც მიჭირს ორ პატარასთან ერთად მარტო და მოუკიდებლად მაგალითად სადმე წასვლა, წამოსვლა რთულია, იმიტომ რომ ერთ ბავშვს ერთი რაღაც მოუნდება, მეორეს მეორე რაღაც მოუნდება და უნდა არც ერთს დაწყვიტო გული, არც მეორეს უნდა დაწყვიტო გული და მე უკვე გამოვიმუშავე ის უნარიც, როცა ორივე მელაპარაკება და ორივეს უპასუხობ, ეგეც მაქვს. მაგას რთულია ვერ ვენდობოდი ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს ყველაფერი იყო ჩემი შიშები. მივუშვით ერთი დღე თუნდაც მამებს შეიძლება რაღაცა შეცდომა დაუშვან, მაგრამ ამ შეცდომებს დედებიც უშვებთ. თქვენთვისვე კარგია დედიკოება, რომ ცოტა დამშვიდეთ და მივუშვათ. და ყველა ასაკში ბავშვები გრძნობენ გარემოს. ზუსტად იციან, როგორ უნდა მოიქცნენ ბებიასთან, მამასთან, დედასთან და ისინიც ადაპტირდებიან და ამ პროცესში ეხმარებით ნამდვილად. ეხლა მინდა რომ ცოტა უფრო ახლოს გავიცნოთ ანიბებია და ერთი ესეთი სავარჯიშო მინდა შემოგთავაზოთ თუ მხართ მზად. აბა, მინდა რომ ის ფურცლები მოგვაწოდოთ. გამართით. ჩვენ დაგვჭირდება რომ დავხაზოთ 6 კვადრატი, აი ესე. დიდი მართკუთხედი და 6 კვადრატი. პირველ კვადრატში ჩახატეთ სიმბოლოებით ან ჩაწერეთ, როგორც თქვენთვის კომფორტულია, ერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ანისთვის. ჩემთვის? კი, რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც საკუთარ თავში ყველაზე მეტად მოგწონდა ეს? არ ეხება მშობლობას. არა, ის საკუთარ თავში მომწონს ყველაზე მეტად აი ეს რაღაც ერთი. ჩახატეთ ან ჩაწერეთ, როგორც კი კომფორტულებად. მეორეში ჩავხატოთ ან ჩავწეროთ ან ორივე ერთად სამი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ჩემთვის. ეს ყველაფერი ჩემი შიშებია, ახლა რასაც ვწერ სავარაუდოდ. აი მე მესამეს ვეღარ ვფიქრობ. იმიტომ რომ ეს ორიც ჩემი აზრით ამომწურავია ყველაფერია. კი ბატონო, გადავიდეთ მესამეზე. მესამე კვადრატში ჩავხატოთ ან ჩავწეროთ, ჯვარი ეწეროს თქვენს სახლს და თქვენს სივრცეს, თქვენ სახლს რომ ცეცხლი ეკიდოს, აბსოლუტურად თუ კი რამე სცენარია ძვირფასი და ცხოველი და თევზი და ასე შემდეგ გადარჩენილია, სამი ნივთი, რომელსაც გადაარჩენით, მხოლოდ სამი ნივთის ნივთი, რომელიც თქვენთვის ღირებულია. წარმოდგენა არ მაქვს როგორ მოვიქცევი მაგ დროს, მაგრამ ახლა შეიძლება წამოვიღო, აბა სამი ნივთი. შეიძლება ღირებულება სხვისთვის არაფერი არ ქონდეს ამ ნივთს და ჩემთვის იყოს ეს რაღაცა პასიური. კი. წინ რა თქმა უნდა კიდევ ძალიან ბევრი გამოწვევა გაქვთ, ბევრი გამარჯვება, მაგრამ აი ახლა აი აქ და ამჟამად ერთი რამე რაც ყველაზე მეტად გეამაყებათ ის რომ გაიხსენოთ. შეიძლება ბავშვობიდან იყოს, შეიძლება უახლოეს წარსულში. განვაგრძოთ ავტორიტეტი თქვენთვის ვინ არის? შეიძლება არც იცნობთ, შეიძლება ცოცხალიც არ არის, მაგრამ მისი აზრი, მისი ღირებულებები, მისი ხედვა თქვენთვის არის მნიშვნელოვანი. ვინ არის ეს ადამიანი? ან იქნებ გმირია წიგნის, ფილმის. არასდროს არ მყოლია ეგრე არავინ და არ ვიცი. ამიტომ ყველა ასაკში ვინც მიყვარდა, ანუ ისე ვიცათ მაგათაც მსახიობი იქნებოდა, მომღერალი იქნებოდა, შეპყრობილი რო ხარ, ყველას თავისი ასაკიდან გამომდინარეობს რა და არ ვიცი, არ მყავს ავტორიტეტი არ ყავს და ბოლო არის ესეთი არა, უფრო ახლა მაინც ჩავწერდი
ფსიქოლოგებს. ბოლო კითხვა არის ესეთი, წარსულში, აწმყოში ან მომავალში ერთი რამის შეცვლა რომ შეგეძლოთ, რა შეცვლიდით? ჩემს ცხოვრებაში თუ საკაცობრიო? თქვენს ცხოვრებაში. ეხლა რისი გაზიარებისთვისაც მზად ხართ ის გამიზიარეთ მხოლოდ. არ არის აუცილებელი ყველაფერს. კი ბატონო, კარგით. პირველი კითხვა იყო, ერთი რამ რაც მე ჩემს თავში მომწონს. ბოლო დროს ასე ჩამოყალიბდა, რომ სიმშვიდე. სიმშვიდე. ბოლომდე ვერ ვაკეთებ ჯერჯერობით ამას, ან ვერ ვაკეთებ რა არ შემიძლია, მაგრამ ვატყობ რომ რაღაც შემთხვევებში თუ ავფეთქდებოდი, თუ შფოთი შემოვიდო და ახლაც შემოდის ეს შფოთი, მაგრამ ვცდილობ რომ მშვიდად კი ბატონო. კონტროლი არ დავკარგოთ. ისწავლეთ მართო. ისწავლეთ ამის მართო. კარგით, მეორე კითხვა იყო, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი სამი რამ? აქაც ესე მიწერე სიმშვიდე და ჯანმრთელობა და ვფიქრობ რომ ეს ორი რაღაცა იმდენად ის არის ყოფილი შემძლე და გირებული რომ მესამე უკვე აღარ ვიცი რა დამეწერა. კარგი. სამი ნიუთი რომელსაც გადავარჩენს ჩემს სახლით. აქ წეგანაც ვთქვი რომ წარმოდგენა არ მაქვს რეალურად იმ მომენტში რას გავაკეთებ, მაგრამ ალბათ ბავშვების საყვარელ სათამაშოს ან ნივთს წამოვიგებდი, მეორე საბუთები და ტელეფონი. შემდეგი კითხვა არის ერთი რამ რაც მიამაყება. შიშების მიღება. კი ბატონო, შეიძლება დაასახელოთ ერთი შიში რომელიც მიიღეთ. არა, ჯერ არ ვარ ამ ყველაფრისთვის მზად რომ ესე ხმამაღლა ვისაუბრო. კი ბატონო. შემდეგი კითხვა იყო ავტორიტეტი ჩემი. ხო, ფიქრის მერე მივხვდი რომ ალბათ ფსიქოლოგები. აღარ ყველა არა. და იმიტომ რომ რატომღაც განსხვავებულ რაღაცებსაც ამბობენ ხოლმე. კეთილი. და ბოლო კითხვა არის რას შევცვლით? რომ მქონდეს ყველა ხმამაღალ სიტყვას რაც ბავშვებთან მithქვამს. კი ბატონო, ძალიან საინტერესო პასუხები იყვანი. და მე ვფიქრობ რომ ეს ბოლო პასუხს გამოვეხმაურები, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ თუ შევიცვლებით ისინი ამას გრძნობენ და თუ კი დანაშაულის შეგრძნება გვაქვს და ამასაც ვაზიარებთ, ისინიც ამას გულწრფელად იღებენ. კი. მე ყოველთვის ვცდილობ რომ ყოველთვის მოვიბოდიშო ბავშვებთანაც და დიდებთანაც, რაც თქვა შესრთულია. მაგრამ ზრდასრულობასაც გულისხმობს ეს ჩვენს ზრდასრულობას და როგორ შეუცდომლები არ ვართ. ხო. ეს თავი ეგო ცოტა ჩავწიოთ. ან სხვაგან დავიკმაყოფილოთ ეგო. ესე შეიძლება. აი თქვენ წეგან აღნიშნეთ რომ ილო ნებისმიერ დროს რაღაც ამინჩი მიდის და ფეხბურთს თამაშობს. აი თქვენ ორივე ხართ საკმაოდ დატვირთული, დაკავებული ადამიანები. როგორ ახერხებთ და რამდენად გაქვთ ამისი რესურსი? როგორ ვახერხებთ მართლა არ ვიცი. მაგრამ აი ალბათ ეგ არის რა, აი სიყვარული ეგ არის, რომ მაგას გაკეთებინებს რა, რაც არ უნდა დაღლილი იყო, ბავშვს რო გეუბნება, რომ წამო სტადიონზე ვითამაშოთ, დგები და მიდიხარ. ალბათ სიყვარულია, არ ვიცი, სხვა რა შეიძლება იყოს. პრიორიტეტებიც არიანი. ხო, ანუ მე შეიძლება თავი. პრიორიტეტებიც არის. კი. აი ხა მე მაგალითად სვამას ვამბობ, რომ ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი არის პირველიდან რაც გამიგია ფსიქოლოგებიდან რომ პირველიდან 3 წლამდე არის უმნიშვნელოვანესი ბავშვის ჩამოყალიბებაში და მაქსიმალურად უნდა ვიყოთ მშობლები მათთან და აი ბავშვობა რა ანუ როგორი ადამიანი იქნება შემდეგ არის ეხლა ბავშვობაზე დამოკიდებული და ვცდილობთ მეც და ილოც რომ შეუძლებელი შევცლოთ და აი ეს რაღაცა ნაკლები ტრამვები გადავატანინოთ ბავშვს რომ ფსიქიკურად შემდეგ უკვე მარტოები რო იქნებიან, მარტო გაუმკლავდნენ ყველაფერს. მაგრამ ხო, ეგრე მგონია სწორი.
აი ბერჯი შეეხეთ ამ ფსიქოგანათლებას, ამ როლს თქვენს როლს, აი ამ პრიორიტეტებს, აი რა არის თქვენს ოჯახში ბავშვის აღზრდის ნაწილში პრიორიტეტი? ხო, სადღაც ხვდებით რომ სპორტია წამყვანი, სადღაც რაღაც დომინირებს, გასაგებია რომ ყველაფერს ვცდილობთ მშობლები, მაგრამ თუ არის აი რაღაცა პრიორიტეტი, რომ თქვა ჯანსაღი კვება, სადღაც ეკლესიურები არიან, სადღაც წიგნიერება, აი თუ არის რაიმე ესეთი უფრო ფოკუსში მოქცეული. ჩვენ ამ ბავშვში ემოციური, აი მაგალითად ჩემთვის მნიშვნელოვანია ჩემი შვილი როგორ სკოლაში ივლის, იქიდან გამომდინარე, რომ ანუ თუ ჯანსაღ გარემოში იქნება, მე ასე მგონია, შეიძლება აი მაგალითად მათემატიკის მასწავლებელი საერთოდ არ იყოს ძლიერი, მაგრამ სწორი მიდგომით ბავშვში არ ჩაკლას სწავლის წყურვილი. იმიტომ რომ ბავშვი თუ შეშინებულია, თუ არ მოსწონს ის გარემო, თუ უხეში არის მასწავლებელი, შეიძლება, რავი, გენიოსი იყოს, მაგრამ ჩაკლა არ კონდეს იმის, ანუ ეშინოდეს თავის გამოხატვა და აი ეგ არის რა. ახლა იმაზეც ვდარდობ, რომ აი ხაც დავმშვიდდი, იმიტომ რომ სადაც დამყავს აზროვნების აკადემიაში ბავშვები ბაღში და სკოლაც რო არის, მშვიდად ვარ, იმიტომ რომ რაც აი რაღაც პრობლემები ყოფილა, კი ბატონო, მაგრამ აი გარი მნიშვნელოვანი, რომ როგორც კი ამას მშობელი გააჟღერებ, ხო? აი მაგალითად ჩვენ შემთხვევაში, როგორც კი ფსიქოლოგს ვეუბნებით ბაღის და მენეჯერს იმ წუთიდანვე იწყება იმ საკითხზე მუშაობა. დიახ. ხო. არ არსებობს ადგილი, სადაც პრობლემა არ იქნება. დიახ. თავარია აი ამ პრობლემას როგორ მივუდგებით და როგორ ვეცდებით ამის აღმოფხვრას და გამოსწორებას, თუ რაც ქვია და აი გარი რა ჩემთვის არის მნიშვნელოვანი ბავშვები იყვნენ ჯანსაღ გარემოში. რთული იყო ესეთი გარემოს მოძებნა თქვენთვის? ძალიან, იმიტომ რომ არა მარტო ჩემი გამოცდილებით, სხვა მშობლების გამოცდილებით, რასაც ვუყურებ, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ახლა ქვეყანაში ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი რთული პერიოდი დგას და ეს ადამიანებზე აისახება და ოჯახებზე აისახება, სადაც ბავშვები არიან, მოქმედებს. ეხლა ჩვენც მაგალითად რაღაც პერიოდი ვერაფერზე ვერ ვფიქრობდით გარდა ქვეყანაზე, მოკლედ. იმიტომ რომ კავშირშია. მე თუ მინდა რომ ჯანსაღ გარემოში იყოს ბავშვი, ჯანსაღად, ანუ სკოლაში იყოს, რაღაც წრეებზე ვატ ეზოში ჩავუშვა და მშვიდად ვიყო, რომ ვიღაცა მოძალადე არ დაჩაგროს და არ იძალადოს, ეს ყველაფერი მიბმული არის ქვეყანაზე. და ამ ყველაფერმა მოკლედ ძალიან დაგვრგუნვა, მაგრამ ვცდილობთ რომ გამოვიდეთ აქედან. მე დაილოთ და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხსნა არის ის, რომ აზროვნების აკადემია ვიპოვე. ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ ხა აქვსი ვარ. ყველგან ამას ვამბობ. და აიცით როგორი სიმშვიდე მაქვს? ბაღში რო ვტოვებ ბავშვებს და რო გამოვდივარ და ჭიშკრის კარი რო იხურება და მშვიდად რო ვარ და რო არ ვღელავ, ეს არის ალბათ გამარჯვება. მშვიდად აგრძელებ მერე დღეს, იმიტომ რომ ისეთი ცუდი გამოცდილება მქონია. დიახ. რო ტოვებ ბავშვს და რო მოდიხარ და რო გეტირება უსუსურობით, რომ აი ხა რო არიცი რა და როგორ იქნება, ძალიან რთულია. დიახ. ან ძალიან მიხარია თქვენი მხრიდან ეს უკავშირი, იმიტომ რომ არაერთხელ გამიგია მშობლისგან ესეთი ფრაზა, რომ აი როდესაც ამ ბაღში ან ამ სკოლაში ვტოვებ ბავშვს, ესეთი განცდა მაქვს, რომ აი როგორც დედა ჩემთან შეიძლება ვიყო ბოლომდე უსაფრთხოდ და ვენდობოდე მას, იგივე ემოციით ვტოვებ თქვენთან და მიხარია ამას რა აზიარებთ, რა არის აი ეს მთავარი ღირებულებები, რის გამოც მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, გარდა იმისა, რომ უსაფრთხო ეს გარემო და რა თქმა უნდა ეს ძალიან ფასეულია. მთავარი ღირებულებები ალბათ არის ის, რომ ბავშვს აღიქვავენ პიროვნებად და ხელს უწყობენ მის განვითარებას და ხო აი ეგ არის რა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წინა ბაღის ერთ-ერთმა პედაგოგმა შემთხვევით ქუჩაში შემხვდა და ბავშვზე მეუბნება, რომ ვაიმეო
არ დავასახელებ ახლა ბავშვს რომელზე მითხრა. დიახ. ისეთი წყნარიაო ამ ბოლო დროს, ისეთი მშვიდად არისო, თავისთვის ზისო, საერთოდ ვერ შეამჩნევა. და აი მადრა დამემართა, იცით რა. ანუ რა თქმა უნდა, ახლა ვერ გავცემ იქვე პასუხს, რომ მეთქე ეს ძალიან ცუდია. ანუ წარმოვიდგინე, რომ როგორ ჩაქვრა ჩემი ბავშვი. იმ გარემოში როგორ დავტოვო ბავშვი. და თითქოს ეს ერთი შეხედვით მშობლისთვის არც ისეთი საფრთხის შემცველია, ხო? ჩვენ ხო საფრთხეს მარტო ფიზიკურ დაზიანებებად აღვიქვათ ხშირად, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეგ. ყველაზე მნიშვნელოვანი. მე არ ვეთანხმები იმას, ხო არის ეს აღზრდის მეთოდი, როცა ბავშვი ტირის, უნდა იტიროს, აი რაღაცა თვითჩაძინების დროსაც რო არ მიდიან. ამას არ ვეთანხმები. იმიტომ რომ ბავშვს რაღაცა უნდა გამოხატოს ამას. გამოხატოს ეს, რა თქმა უნდა, და არ უნდა ქონდეს ის, რომ აი ყურადღებას არ მომაქცევენ. და რატო არის ეს მნიშვნელოვანი ამასაკიდანვე? ღმერთმა დაიფაროს ყველას შვილი, მაგრამ მეც მქონია ეგ გამოცდილება, როცა ისე ვიცახი რა, სუბუქად რაღაცა ისეთ გარემოში ყოფილ ვარ, შევუვიწროვებილ ვარ ადამიანს. ამის თქმა ჩემთვის, ანუ არც დამიშვია რომ ჩემი მშობლებისთვის მეთქვა. დიახ. იმიტომ რომ ხო აი არ ვიცი რატო, ნუ ესე გავისარდეთ რა. და თუ ბავშვი შეეჩვევა აი ამას ბავშვობიდანვე რომ მის ტირილზე რეაგირება, ხო უნდა განვასხვაოთ манипуляცია არის თუ არ არის, მაგრამ თუ შევამჩნევთ რომ ბავშვი, ანუ უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ აღარ იტყვის და მე რაღაცა რომ მოხდეს მის ცხოვრებაში, აღარ გეტყვით. და მივა ეს მე ტრაგედიამდე. კი, ტრაგედიამდე რო არ მივიდეთ, ჯობია რომ აი აქედანვე ვეცადოთ ასეთ რაღაცებზე ყურადღების გამახვილება. ხომ მეთანხმებით? კი. და გეთანხმებით იმაში, რომ საზღვრები ძალიან ღირებულია, იმიტომ რომ ერთია რომ ჩვენ შეიძლება ვიყოთ ერთმანეთზე დამოკიდებული ჯანსაღად, მაგრამ არა ჩამოკიდებულები ერთმანეთზე, ხო რომ ეს რაღაცა დამოუკიდებლობის ნაწილიც იყოს. აი, ხა საზღვრებზე გამახსენდა ზაფხულში ზღვაზე რო ვიყავით, ერთ-ერთმა ადამიანმა ესე ჩემშულს ხელი მოკიდა კალთაში ჩაისვა, ბიჭი იყო რა, ალბათ 40 წლამდე. და ნუ რაღაცებს ელაპარაკებოდა და ძალიან გავგიზიანდი, მაგრამ ილო რო იქ, ანუ ილოც რო იყო, ანუ ვერაფერი ვერ ვუთხარი ამ ადამიანს, იმიტომ რომ მე შეიძლება ჩხუბში გადაზრდილიყო და ნუ ვეცადე რომ უბრალოდ ჯერი გამომეყვანა. მაგრამ მარტო რომ ყოფილიყავი ილოს გარეშე, ალბათ შეიძლება მე რაც მოყვებოდა ილო რო იყო, იმაზე მეტი გამეკეთებინა და ლექცია წამეკითხა იმ ადამიანისთვის, იმიტომ რომ რას ნიშნავს ბავშვს ესე არიცნობ. იმ წამს ნახე, ხელი მოკიდე, კალთაში ჩაისვი და ჩემშულს უეუბნები, რომ ვიღაცა თუ შეგეხება და თუ არ გსიამოვნებს, აუცილებლად უთხარი. ვიღაცამ რაღაცა უხეშად გითხრა, უთხარი. დიახ. გამოხატე და ყოველთვის უთხარი. მას ვცდილობ, რომ კი. და ეს ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ თითქოს ჩვენს ბავშვობაში ამის შესაძლებლობა არ იყო, ხო? ანუ მოგწონდა მამის მეგობარი თუ დედის მეგობარი არ მოგწონდა, ისო გეხუტება შენც და ჩაიხო და დამდგარი ყავ და ლექსის უნდა მოგეყოლა. მიხარიანი ესეთი ესე ვთქვათ კომპეტენტური რო ხართ ამ ნაწილში. ხო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეცდომებს არ უშვებ, ეს შეცდომები რომ აქვს ბევრი დაშვებული, მაგან მასწავლა ეს ყველაფერი. დიახ და კიდევ ერთი ძალიან ღირებული რაც უნდა ვიცოდეთ ყველა მშობელმა ალბათ ის რომ თავარია რომ ისეთი დამაზიანებლები არ ვიყოთ ჩვენი შვილებისთვის, რომ რაღაცეები ვეღარ შევცვალოთ მათთან ურთიერთობაში, თორე თანარჩენი ყველაფერი ეხმარებათ ადაპტირებაში, ხო? აი როცა ესაც თუნდაც მშობლები რაღაცა ნაწილში ერთმანეთს არ ეთანხმებიან, ან სულ სხვა ფსიქოტიპები არიან, ტემპერამენტითაც განსხვავდებიან, სხვადასხვა ღირებულებების მატარებლები არიან, ხო? ანუ თავარია ბავშვისთვის და ერთმანეთისთვის დამაზიანებლები არ იყვნენ, თორე ის რომ განსხვავდებიან, ეს უფრო მეტ სივრცეს უქმნის იმისთვის, რომ ადაპტირდნენ ბავშვები, ხო? კარგით, შევეხოთ თქვენს პროფესიას. ძალიან ღირებულია, მე ვფიქრობ, ბავშვებისთვის მსახიობი მშობლები. და არის პროფესიები, რომელიც იმხელა დოზით შემოდის ოჯახში, რომ თითქოს ოჯახიც რაღაცა სცენად იქცევა. რამდენად ახერხებთ? მე ესეთი წარმოდგენა მაქვს, რომ თუ კი მსახიობია, შენი რომელიმე მშობელი და მით უმეტეს ორივე, უფრო შემოქმედებითია ბავშვის ველი სახლში. როგორია თქვენი ველი სახლის? არ ვიცი, ეგ რამდენად არის, იმიტომ რომ
იმდენად არ მინდა რომ რაღაცა ჩემო შვილმა ოდნავ მაინც იფიქროს რომ მსახიობი იყოს რომ ვცდილობ რომ აი საერთოდ არ გქონდეს რა ეგ რაღაც რომ აი რა მსახიობი ვართ და მსახიობები ვართ და იქ მეტი ყურადღება თეატრზე და აი არ მინდა. რანე წელს გულისხმობ, იცით, აი თქვათ რაღაცა როლური თამაშები ან ზღაპარს ვკითხულობ უფრო შემოქმედებით. აი ამ ნაწილს მაგ ხუთკით ალბათ გვეხმარება ხო სამსახიობო ამბავი, იმიტომ რომ უფრო შედარებით გახსნილი არის ალბათ ფანტაზიებში ჩვენი ტვინი, თუმცა ილოსი უფრო არის, იმიტომ რომ ზღაპრებს ილო უკითხავს ხოლმე ბავშვებს ღამე თავის გამოგონილს და ცდილობს ხოლმე რომ რაღაცა პრობლემა თუ არის რაღაცა საკითხი აი იმ ზღაპარში შეიტანოს რომ აი იმ ზღაპრიდან დაანახოს ხო ეგ არის კი მე ვერ ვახერხებ ილოს კარგად გამოსდის და დავუთმე ეგ და წარმომიდგენია ბავშვებს რა მხელ მოლოდინი აქვს ყოველ საღამოს ახალი ზღაპრების ხო ერთ-ერთ ანიმაციაში ხე გამახსენდა ერთი ძალიან საინტერესო მომენტია კაფსულებში არის შენახული ბავშვის მოგონებები. აი რეალურ ცხოვრებაშიც რომ ხო აი რეალურ ცხოვრებაშიც რომ წარმოვიდგინოთ რომ არსებობდეს ესეთი კაფსულები სადაც ვინახავთ ჩვენს მოგონებებს. აი ამ დროის კაფსულაში რა მოგონებას შემოიტანდით და რას შეინახავდით რომ აი ხშირად შეეხოთ და ნახოთ ის მოგონებები. ბავშვებთან დაკავშირებით თუ ჩემს ნებისმიერი ძალიან მინდა ის მოგონებები აღარ მხოლოდ დადებით უარყოფითი არ მინდა რომელიც ამ დადებით ემოციებს აღმიძრავს ჩემი ბავშვობის რომლებიც არ მახსოვს და მაგის შემდეგ ბავშვების დაბადების მომენტი არ მინდა რომ არასდროს დამავიწყდეს და ასევე სულ დარდობ ხოლმე რომ დარდობდი ადრე ხა მძაფრად აღარ ვფიქრობ მაგაზე რომ არ მინდა დამავიწყდეს პირველად რა სიტყვა თქვა პირველად მაგალითად პირველი კვილი როდის ამოვიდა რამდენი თვის იყო ესეთ რაღაცები მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის მაგრამ ვერ ვახერხებდი რომ რაღაცა ჩამენიშნან რა ხო თუმცა დღესდღეობით ტელეფონი რო არის და ფოტოს იღებ თუ ვიდეოს იღებ, მაინც გეხმარება რა რაღაცნაირად ეგ. მაგრამ ხო აი ჩემი ბავშვობა და ჩემს შვილებთან დაკავშირებული ესეთი მნიშვნელოვანი დღეები და მომენტები. ბოლო კითხვა მაქვს ესეთიანი, მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ სწორი ღირებულებებით აღზარდოთ, ძალიან ბევრი რჩევა გვაქვს, საკუთარი მაგალითებიდაც ძალიან ბევრი ინფორმაციას ვაწვდით ჩვენ შვილებს. აი დაახლოებით 15-20 წლის შემდეგ ერთი რჩევა რა იქნებოდა, რომელიც გინდათ რომ თქვენ შვილებს ყოველთვის ახსოვდეთ. ერთი რჩევა ჩემ შვილებს რა ყოველთვის ახსოვდეთ. საკუთარი თავის ან რო სჯეროდეთ საკუთარი თავის ეს ალბათ. რთულია ეს? აი ის ყველაფერი რაც ვთქვი რომ ბავშვობაში უნდა ჩაიდოს თქო ფიქრობ რომ ეგ გააკეთებს მერე სამომავლოდ მაგას იმიტომ რაც უნდა სიტყვერად უთხრა რომ შენ ყველაფერი შეგიძლია და ყველაფერი შეძლებ პირიქით ამის შეება რაღაცა დააშაო კიდევაც თუ არასწორი ფორმულირება მიეცი მაგრამ აი თუ ეცდები რომ აი ჯანსაღ გარემოში განვითარდეს ბავშვი ეგ მგონია რომ თავისთავად ექნება ჩადებული. მაგრამ მე ყოველთვის არის რომ მაშინ არ გადაიზარდოს ეგოიზმში, ყოვლის შემძლეობაში რაღაც და ეგეც დასაბალანსებელი არის და მშობლების გამოწვევაც. და ალბათ კიდევ ის იქნებოდა მნიშვნელოვანი მშობლებს ცოდნოდათ რომ მხოლოდ ჩვენ მიუხედავად უამრავი მცდელობისა არ განსაზღვრავთ ჩვენი შვილების მომავალს რის უამრავი ფაქტორი რის გამოც ისინი ამა თუ იმ გზას ირჩევენ მათ შორის გზას რომელიც ჩვენთვის მისაღები ან მიუღებელი და ვისურვებდი რომ მშობლები და შვილები კონტაქტში იყვნენ ერთმანეთთან ამ გზის არჩევის დროს და ასევე ვისურვებდი რომ არ ქონდეთ მათ მშობლებს ამ შემთხვევაში ბრალეულობის განცდა იმის გამო რომ მათმა შვილებმა არ აირჩიეს ის გზა რომელიც შესაძლოა ნამდვილად უფრო ღირებული იყო. ხო კი ბატონო გეთანხმებით.
ურმესი მადლობა უნდა გითხრათ, ani ძალიან საინტერესო რესპონდენტი იყავით და ძალიან ვისიამოვნე თქვენთან ურთიერთობით. მადლობა ძალიან დიდი და მეც ვისიამოვნე ამ საუბრით. მადლობა.